Kidev upro dakhvetili dizayni da 100%-it eko megobruli Volvo Cars sakartvelom kartveli momkhmareblebistvis akhali srulad elektro X30 tsaradgina. Shveduri brendis qvelaze kompakturi da eko megobruli SUV-s prezentatsia kompaniis showroom-shi gaimarta da stumrets shesetsleboba khondat akhali elektromobils pirvelebi gasnobodnen. Sheefasebinat misi shesetsleblobebi da dizaynis siakhleebi. ესეთი ტიპის ინსტალაციები იყო თბილისის სხვადასხვა ადგილებში განთავსებული. იყო ბევრი კითხვები და მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა იყო ყუთში. ამის გარდა სხვადასხვა შოპინგ მოლებში და ბიზნეს ცენტრებში იყო წარმოდგენილი ჩვენი პატარა შოურუმის მაკეტები და ესეც გარკვეულ დაინტერესებას იწვევდა. და შესაბამისად ამ ყველაფრის კულმინაცია არის დღევანდელი დღე, სადაც იგივე ფორმით შევეცადეთ რომ პრეზენტაცია გაგვეკეთებინა და დღევანდელი ღონისძიების სტუმრები არიან ჩვენი მეგობრები, მომხმარებლები და პარტნიორები, რომელთა შორისაც მოხდა გაზიარება ჩვენი მანქანის შესახებ, ამ მოდელის უკეთესად გაცნობა და სხვადასხვა შემოთავაზებების მიწოდება მათთვის. შვედური ბრენდის სხვა ავტომობილების მსგავსად X30 აღჭურვილია Volvo-ს უსაფრთხოების უმაღლესი სტანდარტებით. მიუხედავად იმისა, რომ X30 SUV-ის კატეგორიაში Volvo-ს ყველაზე კომპაქტური ზომის ელექტრომობილია, მას საკმაოდ მოცულობითი სალონი აქვს. X30 წარმოდგენილია როგორც 2, ისე 4-ვე წამყვანი თვლით. ელექტრომობილს სრული დამუხტვით 500 კილომეტრამდე მანძილის დაფარვა შეუძლია, ხოლო აჩქარება 0-დან 100 კილომეტრამდე 3.6 წამს შეადგენს. Volvo X30 წარმოდგენილია დღეიდან უკვე საქართველოს შოურუმში. დღეს ავტოინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე ეკომეგობრული ავტომობილი, იმიტომ რომ ყველა მისი დეტალი არის გადამუშავებული მასალისგან გაკეთებული, როგორც ექსტერიერის, ასევე ინტერიერის. Volvo X30 გამოირჩევა ისეთი მახასიათებლებით, რომელიც რუსეთში ძალიან ბევრ სპორტულ ავტომობილს თვითაც კი მიუღწეველი არის. მაგალითად, მისი აჩქარება 0-დან 100-მდე შეადგენს მხოლოდ 3.6 წამს. მას შეუძლია ერთი დამუხტვი გაიაროს 480 კილომეტრი და მის დატენვას სტრაფი ჩარჯერის შემთხვევაში ჭირდება მხოლოდ 30 წუთი. აღსანიშნავია, რომ Tegeta Holdings-ის ერთ-ერთ მიმართულებაში Tegeta Cars-ში შემავალი კომპანია Volvo Cars საქართველოს შვედურ ბრენდს საქართველოში 2019 წლიდან წარმოადგენს და კომპანია პრემიუმ კლასის ავტომობილების ოფიციალური იმპორტიორია. კომპანია მომხმარებლებს SUV-ებს, სედანებსა და უნივერსალებს თავაზობს. მათ შორის არის როგორც დამუხტვადი ჰიბრიდები, ისე შიდაწვის ზრავიანი უახლესი მოდელები. ასევე შოურუმის გარდა მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს კომპანიის ციფრული მაღაზიით ისარგებლოს. კომპანიის ვებგვერდზე ავტომობილი 360 გრადუსიანი სისტემით დისტანციურად შეაფასოს და კონფიგურატორის დახმარებით სასურველი კომპლექტაციის მოდელი საკუთარი გემოვნებით ააწყოს, რომლის ჩამოყვანასაც Volvo Cars საქართველო უზრუნველყოფს.